prezentațiebi, o gândare online prezentațiebi, n-am duili prezentațiebi, hutiunis, hrametzadze, am ziuri să am pitiat și ca imarta zalian s-a interesul crebulis prezentația, gulis hmob, ale coș, ugladis mod hrobebis crebul, frumăsați, labirinti manuelistuis cu ea. Ai am țignit să adgena ca imarta, este ignia etianeps, Eks ertmanetisgan განსხვავებულ მოთხრობას, რომლებიც 2000-იანი წლებიდან მოყოლებული პერიოდულად დროგამოშვებით იწერებოდა. Როგორც თავად მწერალი ალეკო შუღლაძე ამბობს და აღნიშნავს, მას სურდა მკითხველთან ესაუბრა იმ ცხოვრებისეულ მოვლენებზე, რომლებსაც ძირეულ პიროვნულ ცვლილებებამდე მიუყავართ. Რიგით ეს თუ არ მიშლება არის მე-6-ე წიგნი. Sami romani da, esari mesame motrobebis krebuli, prozauli. Qualeze mtavar temas minda khome shevekhu, esari adamiani ekstremalur ragatsa iset situatsiashe, rodesats ragatsa uchets da ragatsa gadatsqvetileba unda miigos, zivetadat ai amase da rtulia khome qovultvis archevani. Ai dres წარვადგენთ ჩვენ ალეკო შუღლაძის მოთხრობების წიგნს. Შუღლაძის ორ წიგნზე ვიმუშავე როგორც რედაქტორმა და ამდენად უკვე კარგად ვიცნობ მას და ეს ჩემი გამორჩეული განსაკუთრებით საყვარელი და საინტერესო ავტორია. ჩემთვის მაგალითად ალეკოს ნაწერები არის რაღაც ისეთი ღრმა და ამაფიქრებელი. მიუხედავად იმისა რომ ესე ლაღაწერს და იუმორით და ხშირად სარკაზმით, მაგრამ არასოდეს არ არის მისი თემები მსუბუქი. Უდავთ უნდა დავეთ ახმოთ აი ამ შეფასებაში ადამიანს, იმიტომ რომ თემები რომელსაც ეხება ძალიან გამორჩეული ქართველი ავტორი ალეკო შუღლაძე არის, ყოველთვის დამაფიქრებელი, შეგვიძლია გავიხსენოთ მისი არაჩვეულებრივი რომანი გადამალვა. ჩემი ეს ბოლო დროის ერთ-ერთი ყველაზე ესეთი გამორჩეული ქართული რომანი.